გამარჯობათ ხალხნო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ გავხსნით აი ამ უფერს და კიდე სხვა, იმიტომ რომ წლები არ შევსულა ამ ეკაუნტზე და ეს არის ჩემი ძმის მინი ეკაუნტი. ოკეი, ტაკიდან დაგვიგდო, ასე ჯემი 3 და კლიკი ედგარის სკინი დაგვიგდო 29 ჯემიანი. სტარდროპი გვაქვს, ოკეი, აქიდანაც არაფერი. მეტი სტარდროპი აღარ გვაქვს. და აქ მერვე სტარდროპი. ოკეი. ახლა შევიდეთ შოპში გვაქვს აქ. ეს მთლიანი აქამდე და აქ კიდე გვაქვს ესეც სამი ცალი, ესეთი სპრეი და აქ ხუთი კრედიტი თუ რა იყო 15 კოინი. მოდი გავხსნათ. და დავიწყოთ აი ამის გახსნა უკვე. ეს უკვე გავხსენე აი ეს უმაგრესი ბრაულერი. შემდეგ ამის ქონი თუ ფონი რა ქვია. და ეს ვნახოთ აბა რას დაგვიგდებს. ჩემი ბედი. მაგარი ბედი მაქვს. როგორ მოგწონთ ჩემი ბედი დაწერეთ კომენტარებში. შემდეგი ვნახოთ აბა. ამაზეც თუ არ გამიმართლებს. ოკეი. კარგია. აუ, ეპიკი. ნაძვისხის სპინი. ოკეი. აქ კიდე ზვიგენის აიკონი. აქ ისევ ერთი ეს გვაქვს. მაგრამ აქ არაფერი ხომ თქვი იმენა ყველაფერი ისე თუ ვიცი. ისევ ლეგენდარი პინი დინოზავრის ახლა უკვე. დინოზავრები მიყვარს, ვისაც უყვარს დინოზავრები დაწერეთ კომენტარებში. ოკეი. არ მიმართლებს. კაი რამე გადავებით. პინი ისევ, ესეც არ ვიცი და მომართლე მგონი არ მაქვს ნაკურები. მინდა ვყორო, მაგრამ არ ვიცი როგორ ეყურება. ეპიკი! მისი კი იყოს რა, უფ. თოვლის ბაბუს პინი ლეგენდარი. აქ ლეგენდარი სტარდროპია. დავაი ლეგენდარი სტარდროპს ვხსნით. აბა მიდი რა, გიხვეწები რამე კაი დამიგდე. ნიტა ჟელესკენი, ჟელებონსკენი, ისიც ბრაულ პასისა. და პინიც მოყვება რა თქმა უნდა. ჰაიპერჩარჯებიდან დაგვიგდო ედგარის ჰაიპერჩარჯი, მაგრამ ის 11 არ გყავს. იმიტომ რომ ჩემი ძმის მინი ეკაუნტია და სპრეები და ეგეთი რაღაცები დაგვიგდო. აქ გვაქვს ისევ პინი, ეს უმაგრესი პინი თუ სპრეი. და ეს გვაქვს სამი ცალი, ეს გვაქვს სამი ორი წამით. ეს გვაქვს სამი ცალი მეგობრებო. ოპა. უ რა გუდაკარტ დამიგდე. უ ჩემი წესიერი არ დამიგდო, დავარყამ და დავლეწავ ამ ტელეფონს გადავაგდებ. ოკეი, კიდე გვაქვს. აქ არაფერი არ გვაქვს მეტი. რა გინდა ვაგმანებით. აქ რაღა გვიჩვენო? და აქ ნუ მორჩა მეტი არაფერი არის აქ დარჩენილი მხოლოდ. და სულ ეს იყო. ნახვამდის.